ნაგავსაყრელი არსებული დღესდღეობით სოფელ დურის მიმდებარედ იხურება, მოიხსენება ყარანაჩენების მართვის კომპანიამ აიღო მართვაში ნაგავსაყრელები საერთო საქართველოს მასშტაბით. საკრებულოს გადაწყვეტილებით 2200 კვადრატი დაახლოებით კვადრატული მეტრი მიწა გადაეცა სახელმწიფოს, სახელმწიფო გადასცემს ყარანაჩენების მართვის კომპანიას და სოფელ დაბის მიმდებარედ აშენდება გადამზიდი სადგური ევრო სტანდარტების. ბაკურიანის მიმართულებიდან და ბორჯომის მიმართულებიდან ნაგვის კონტეინერები მიბა ადგილზე, იქ რაღაც პერიოდი დასაწყობდება და შემდეგ მოხდება უკვე გადატანა ნაგავსაყრელზე, სადღაც ხაშურის მიმდებარედ კეთდება ეს ნაგავსაყრელი. ყარანაჩენების კომპანიას ამ გადამზიდი სადგურის მშენებლობისთვის გარემოზე ზედამხედველობის ნებართვაც კი არ ჭირდება, იმდენად უსაფრთხო იქნება ეს გადამზიდი სადგურის მშენებლობა. რაც შეეხება მიმდებარედ ველო ტურიზმის განვითარებისთვის ინფრასტრუქტურის მოწყობას, ჩვენ ერთი წლის ვადით მუნიციპალიტეტმა სარგებლობით გადასცა ერთ-ერთ ორგანიზაციას, რომელიც იქ ააშენებს მიმდებარე ინფრასტრუქტურას. ეს არ იქნება ველობილიკი, ეს იქნება უბრალოდ ველოსიპედებისათვის ასეთვე გაქირავების ადგილი, იქნება სველი წერტილები, დასასვენებელი ზონა და ერთი წლის შემდეგ, თუ სწორად მახსოვს, ერთი წელი ან ორი წელი გადავეცით, ჩვეულებრივად მუნიციპალიტეტს გადმოცემენ მართვაში და ჩვენ უკვე ერთ-ერთ შესაბამის სამსახურთან აიპის მივაბავთ, ასე ვთქვა, და იქნება მომსახურება უკვე ტურისტებისთვის. ამ ორ ობიექტს გეტყვით, ანუ 800 მეტრი ასე კილომეტრამდე ესე არის დაშორებული, ეს ანუ ორი ობიექტი ესე იქნება დაშორებული.